მედიცინაში სასწაულები ხდება. იყო ერთი ბავშვი, თან დაყოლილი რაღაცა ნეიროქირურგიული პრობლემებით, ხო? სპინა ბიფიდას ვეძახით, როდესაც ზურგის ტვინი და ხერხემალი არის განუვითარებელი, ზურგის ტვინი გადმოსული არის, კანის მთლიანობა დარღვეულია და ეს ნერვული სტრუქტურები უკვე, ვთქვათ, ვიზუალიზაციაც ხდება, გარეთ არის გამოსული. გაუკეთეთ ოპერაცია და ოპერაციის მერე ქონდა გართულება. ანუ ლიქვორიას ვეძახით, როდესაც თავზრუგ-ტვინის სითხის გადმოჟონვა ხდება. და ჩვენც ეჭვი გვქონდა, რომ შეიძლება ვერ მოგვეხდინა ამ კანის კარგად დახურვა და ვფიქრობდით, რომ პლასტიკური ქირურგი ჩაგვერთო. მამამ თქვა, რომ არ იყო ქრისტიანი, ორთოდოქსი, ხო, მოგეხსენება ბათუმში ხშირად არიან ხოლმე მუსლიმები და ჩვენთან არის პატარა ეკლესიაში, თუ ხარ პატარა ეკლესია არის და მინდაო რომ ქრისტიანად მოუნათლოო და თუ იქნები ნათლიაო. მოუნათლეთ იმ დღეს, მეორე დღეს ლიქორია გაჩერდა. ეს ბავშვი ყველაფერი ინტერვენტ არც პლასტიკური ქირურგია დაუჭირებია არაფერი. ეხლა კარგად არის ეს ბავშვი. გუშინაც ჩვენთან იყო რაღაცა დამატებით ჩარევა ჭირდება. ცნობიერების მხრივ მენტალურად ძალიან მაგრად არის, 11 წლის არის ეხლა. ნუ ეგეთი რაღაცა. ხო, რა მაგარ რაღაცას მოყევი ეხლა, რაღაცნაირად ცოტა დავიბენი, ხო? ანუ ღმერთის გჯერა. ამის მერე რო გითხრა, არ მჯერა თქო დავიჯერებ.